მოგესალმებით, სულ ყველას დიდი მადლობა ორგანიზატორებს მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო ის თქვა დისკუსია მიდის და მიხარია, რომ თემა რომელიც დაკავშირებულია ნუშთან, ასეთი აქტიური და აქტუალური გახდა. თუმცა გეტყვით, რომ ჩვენ ადგილობრივმა მეხილეებმა გავიარეთ ის პერიოდი, როცა ძალიან დიდი ნიჰილიზმი იყო ამ კუთხის ფაზაზე და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამდენი ხალხია შეკრებილი და ასეთი ძალიან თვალსაჩინო ექსპერტები მონაწილეობენ. ჩემ დღევანდელი პრეზენტაცია შეეხება ჯიშების საკითხს, რომელიც მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია და ტკივნეულიც გარკვეულ თვალსაზრისით, რადგანაც საკმაოდ რთულია ხოლმე იმის დადგენა, ეს ჯიშია კარგი, ამას თავისი უპირატესობები აქვს, თუ მეორე ჯიშია შედარებით უფრო უკეთესი. აქედან გამომდინარე, ჩვენი პრეზენტაცია ძირითადად შეეხება ჩვენი კვლევის შედეგებს, სამეცნიერო კვლევის შედეგებს, რომელიც ჩატარებული იქნა. მოიხსენიებ ახლა პრეზენტაციაში რომელ ადგილზე და რომელ პერიოდში. თუმცა იმასაც გეტყვით, რომ დღეისათვის, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემაა ნუშის მიმართულებით, მაგრამ ჯიშის საკითხი არის ერთ-ერთი კრიტიკული და ამასაც ჩვენ შევეხებით ჩვენი პრეზენტაციაში. ორიოდის სიტყვა საქართველოს მეხილეობასთან დაკავშირებით. თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ ჩვენ ვართ ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა, როგორც კლიმატური, ასევე რელიეფური თვალსაზრისით. შესაბამისად, შეუძლებელია, რომ ერთი და იგივე ტექნოლოგია, ერთი და იგივე ჯიში თანაბრად თავისუფლად ჰქონდეს იგივე პერფორმანსი, როგორც სხვა ადგილებში. აქედან გამომდინარე, თვითონმა ფერმერმა უნდა გაითვალისწინოს ეს თავისებურება და გარკვეულწილად ის გამოცდილება, რომელიც მოგროვებულია, შესანიშნავი პრეზენტაცია იყო ჩვენი წინ ასოციაციის მიერ წარმოდგენილი. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ გაზიარებული იქნეს ეს გამოცდილებები. რა თავისებურებები გვაქვს ნუშის წარმოებასთან დაკავშირებით? გეტყვით, რომ პრაქტიკულად დაინტერესება არის მხოლოდ უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში. მაგალითისთვის გეტყვით, როდესაც ჩვენ ერთ-ერთ ექსპერიმენტულ ბაღს ვაშენებით 2011 წელს ახმეტაში, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სკეპტიკოსი ყავდა, რომ ამბობდნენ, აქ საერთოდ არ მოსულა ნუში და არც არანაირი პერსპექტივა არ გააჩნია, მაგრამ აი გასულია უკვე 8 წელიწადი და ვხედავ, თუ რამ ხელა ინდუსტრია არის საწყობილი. შეინიშნება ფართობების მნიშვნელოვანი გაზრდა. ხედავთ, რომ თუკი 2015 წლისთვის დაახლოებით 32 ჰექტარი იყო გაშენებული და ესეც ძირითადად სახელმწიფო პროგრამის, სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ განხორციელებული პროგრამის დანერგეი მომავალის პარკლებში, გვაქვს, ასე ვთქვათ, ექსპონენციალური ზრდა. უკანასკნელი შეფასებით, რომელიც თავმოყრილია როგორც ექსპერტული შეფასება, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემები, დაახლოებით ვახსოვთ სადღაც 3400 ჰექტარამდე. შეიძლება ეს მონაცემიც თვლად ზუსტი არ იყოს, უფრო მეტიც იყოს. აქედან გამომდინარე, ინდუსტრია პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე შედგა და შესაბამისად აი ეს ყველა ღონისძიებებზე, რომელზეც იყო ნასაუბრები, ალბათ აუცილებელია, რომ გათვალისწინებული იყოს ეს პირობები. სად შეიძლება მოვიყვანოთ ნუში? ამაზეც საკმაოდ ბევრი კითხვა გვაქვს. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრში, რომელშიც მე ვმუშაობ, აი უამრავი კითხვა შემოდის კვირის განმავლობაში, ძალიან ბევრი სტუმარი წყავს ამ მიმართულებით, რომლებიც სტანდარტულ კითხვებს სვავენ. რომელი მხარეა, რა ადგილზე შეიძლება მოყვანილი იქნას სხვადასხვა კულტურები, მათ შორის ნუში? დღეისათვის ჩვენ იდენტიფიცირებული გვაქვს და გარკვეული გვაქვს, რომ ეს რეგიონები ძირითადად არის კახეთი, ქვემო ქართლი და შიდა ქართლი. თუმცა ესეც არ ნიშნავს, რომ ყველა ამ რეგიონის ყველა ადგილი შესაბამისი ამ კულტურის წარმოებისათვის. ორიოდის სიტყვა თვითონ ნუშის კულტურასთან დაკავშირებით, უნდა აღნიშნოთ, რომ ნუშის დაახლოებით 8 სახეობა გვხვდება სამხრეთ კავკასიაში, აქედან 2 სახეობა, ესაა პრუნუს დულცისი, ან ჩვეულებრივი ტკბილი ნუში, და ასევე პრუნუს გეორგიკა, ან ეგრეთ წოდებული ქართული ნუში გვხვდება საქართველოში. უნდა აღნიშნოთ, რომ ქართული ნუში ახლა ახსენეს რამდენიმე ენდემური ჯიშთან მიმართებაში. ქართული ნუში არის ძალიან იშვიათი სახეობა, გვხვდება ძალიან მცირე ადგილებზე და იგი შეტანილია ციტო ციგნში. მათ შორის ერთ-ერთ ნაკვეთში ჩვენ აღმოაჩინეთ ძალიან საინტერესო, საკმაოდ დიდი კორომი, სადაც ნუშის საკმაოდ დიდი ბაღი ამ დღეისათვის გაშენებული. კვლევები ნუშის მიმართულებით არ დაწყებულა 21 საუკუნეში. მას აქვს საკმაოდ ფართო ისტორია. ცნობილია, რომ მაგალითად 60-იან, 70-იან წლებში ხდებოდა კვლევები როგორც სასელექციო მიმართულებით, ასევე მისი ფიზიოლოგიური მახასიათებლების შეფასების თვალსაზრისით. ძალიან ცნობილი მეცნიერები, ბრეგაძე, მოსაშვილი მუშაობდნენ ამ მიმართულებით. მიღებული იქნა სხვადასხვა ფორმები, რომლებიც სამწუხაროდ დღემდე შემორჩენილი არ არის, თუმცა გარკვეული ტრადიცია ქართულ სამეცნიერო კვლევაში მეხილეობის კუთხით, რა თქმა უნდა, არსებობს.
განსაკუთრებით აღსანიშნავია ქალბატონი ნატო მიქაძის წვლილი, რომელიც პრაქტიკულად მუშაობს ბოლო 30 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით, მიღებულია საკმაოდ საინტერესო ფორმები და ასევე ახალი ჯიშები, რომლებიც შესაძლებელია, რომ რეკომენდირებული იყოს წარმოებისათვის. Თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ ნუშის ხეები საქართველოში თითქმის ყოველთვის გვხვდებოდა ერთეული ხეების სახით, მაგრამ რეალური მისი წარმოებაზე ფიქრი დაიწყო მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც გვიან მოყვავილის ჯიშები გამოჩნდა წარმოებაში. გეტყვით, რომ ცნობილი ფილმია „როცა აყვავდა ნუში“ ნიშნავს, რომ საქართველოში ნუში არის ყველაზე უფრო ადრე მოყვავილე კულტურა, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ადრე მოყვავილე კულტურა, რომელსაც იმის გამო, რომ ჩვენ გაგვაჩინია კლიმატური თავისებურებები, ძალიან ხშირად აზიანებდა ხოლმე სხვადასხვა ტიპის ეგრეთ წოდებული საგვიანო წაყინვები. ბრეგაძე ვახსენე და მის ერთ-ერთ კვლევაში მითითებულია, რომ 70-იან წლებში საქართველოს პირობებში 7 წლიდან მხოლოდ და მხოლოდ 2 წელს გვაძლევდა ნუში მოსავალ, დანარჩენი 5 წელი პრაქტიკულად უსარგებლო იყო. შესაბამისად, 21 საუკუნის დასაწყისში იქნა შემოთავაზებული ვარიანტი, როდესაც გამოჩნდა საერთოდ გვიან მოყვავილე ჯიშები, რომ შემოტანილი ყოფილიყო საქართველოში და გამოცდილი ყოფილიყო, ამაში სხვათშორის დაგვეხმარა ფაოს ორგანიზაცია, გაეროსა და სურსათის სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია, რომლის ეგიდითაც შემოტანილი იქნა პირველი ჯიშები, რომელიც დარიგო მებაღე მეენახეობის და მეღვინეობის სამეცნიერო კვლევების ინსტიტუტში, რომელშიც მე მუშაობდი ამ პერიოდისათვის, და პრაქტიკულად პირველი ცდები ამ პერიოდში დაიწყეთ გვიან მოყვავილე ჯიშებზე. შემოტანილი იყო 4 გვიან მოყვავილე ჯიში, ეს არის გენკო, ტუონო, სუპერნოვა და ფერანე, და გეტყვით, რომ ამ პირველადი შეფასების მიხედვით ჩვენ რამდენიმე ჯიში გამოვარჩიეთ, მათ შორის იყო ჯიში სუპერნოვა, ასევე ჯიში ტუონოს ჰქონდა მეტნაკლებად კარგი შედეგები, ნუ მე შემდგომში გაირკვა, რომ ჯიში არის იგივე რაც გუარა, უკანასკნელი კვლევებით დადგენილია. და ამის საფუძველზე გაშენდა პირველი კვლევითი ბაღი, რომელიც გაშენდა ახმეტის მუნიციპალიტეტში 2011 წელს. პრაქტიკულად ეს იყო პირველი მეტნაკლებად კომერციული ბაღი, რასაც ჰქვია, სადაც შეიძლებოდა ჩატარებულიყო კვლევები საქართველოში. შესაბამისად, დავისახეთ შემდეგი და გავითვალისწინეთ ის პრობლემატიკა, რაც არსებობდა და ამაზე ვისაუბრებთ. პრაქტიკულად გაურკვეველი იყო ეს გვიან მოყვავილე ჯიშებიდან, რომელი იყო უფრო კარგად ადაპტირებული საქართველოს პირობებისათვის, ამ შემთხვევაში კახეთის პირობებისათვის. არ ქონდა არანაირი მონაცემები პრაქტიკულად მოსავლიანობის შესახებ, არც მის ნაყოფზე ვიცო ქონდა არანაირი წარმოდგენა. და რაც მთავარია, ფენოლოგია მასთან დაკავშირებით პრაქტიკულად უცნობი იყო. Ну, მე შემდგომში სლაიდში მაქვს და აღნიშნავ, რომ გასული საუკუნის 70-იან წლებში, 60-იან 70-იან წლებში ყირიმიდან იქნა შემოტანილი რამდენიმე ჯიში, მათ შორის ეგრეთ წოდებული ნიკიტის გვიან მოყვავილე ჯიში, რომელიც საბოლოოდ გაირკვავს დაახლოებით 3-4 დღით უფრო გვიან ყვავილობდა ვიდრე ჩვენი სტანდარტული ჯიშები, მაგრამ რეალურად შედეგი გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ახალი სასელექციო მასალიდან მიღებული, ეს არის ჯიშები, რომელსაც აღნიშნავ, სუპერნოვა, ფერანე და ასე შემდეგ. კვლევის ობიექტი იყო 5 გვიან მოყვავილე ჯიში. კვლევა ჩატარდა აღმოსავლეთ საქართველოს კახეთის რეგიონში, ახმეტის მუნიციპალიტეტში. ფენოლოგია, ყვავილობა, სიმწიფის პერიოდი იქნა შესწავლილი. ჩატარებული იქნა კვლევები ნაყოფების ხარისხის ზომა, მასა, ტყუპნაყოფიანობა და ასე შემდეგ. სამი განმეორებაში ჰქონდა მცენარეები აღებული, დამუშავებული იქნა მონაცემები შესაბამისი სამეცნიერო თავისებურებებით. ეხლა არ წაგართვით აგვაქვს ჩვენ მოაცემები თუ როგორი აგროტექნიკური თავისებურებები იყო. გეტყვით, რომ საძირე იყო GF-677, ნუ სტანდარტული საძირე, ბაღი გაშენებული იყო 5-4 კვების არით. ტრადიციული ჯამისებული ფორმირება 4-5 და ტოტი იქნა გამოყენებული მოცემულ ადგილზე. ორიოდე სიტყვა კლიმატთან დაკავშირებით, რადგანაც საუბარი იყო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კლიმატური თავისებურებები, მოცემულ ადგილში ჩვენ გვაქვს საკმაოდ მაღალი ნალექიანობა, ეს არის წლების დამიხვევით მერყეობს 650-დან 750 მმ-ამდე საშუალოდ, ეს არის 722 მმ. ტენიანობა საშუალო არის 60-62%. Ну, ზოგადად ითვლება, რომ ეს მაჩვენებლები გარკვეულად შესაბამისია ნუშის წარმოებისათვის, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ რადგანაც გვაქვს მაღალი ტენიანობა, ეს ნიშნავს, რომ დაავადებების განვითარების ალბათობა, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მეტია. ორიოდე სიტყვა თვითონ ჯიშებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრს აქვს ინფორმაცია, მაგრამ ორიოდე სიტყვა მინდა გავამახვილო ამასთან დაკავშირებით. Ну, ჯიში სუპერნოვა თვითდამტვერავი ჯიშია, პრაქტიკულად არ საჭიროებს დამტვერვას. 80-იან წლებში იტალიაში ამიღებული ჯიში, ჰქონდა გამოცდაში ჯიში სოლეტა, იტალიური სელექციის ჯიში.
ჯიში თვითონ დამტვერავი ჯიშია, მიღებულია 2000-იან წლებში ესპანეთში. პერანე ეს არის ფრანგული სელექციის ჯიში, რომელიც ჯვაედი მტვერია, ანუ აუცილებლად საჭიროებს მეორე დამამტვერიანებელს. ჯიში მარდია, ასევე თვით დამტვერავი ჯიში 2000-იან წლების ერთ და იგივე სასელექციო პროგრამიდან, სადაც მიღებულია სოლეტა. Ну диши гуара, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ ორი სიტყვით. Гуაქვს მონაცემები ფენოლოგიასთან დაკავშირებით, გვაქვს ძალიან საინტერესო მონაცემები სხვათაშორის. Თუ ჩვენ შევხედავთ ადგილობრივ ჯის დაახლოებით, რომელიც ყვავილობდა ახმეტის პირობებში დაახლოებით 12 მარტის პერიოდისათვის, დაახლოებით 10 დღით უფრო გვიან ყვავილობს შესწავლილი ჯიშები, ვიდრე სტანდარტული ქართული ჯიშები, რაც პრაქტიკულად სხვადასხვა სეზონების მიერ არის იშლება, შეიძლება იყოს 12 დღეც, რაც იძლევა შესანიშნავ შესაძლებლობას, რომ თითქმის ყველა იმ ადგილში, სადაც არის რესურსი, რომ მოყვანილი იყოს ატამი, პრაქტიკულად ამ ჯიშებს აქვს რესურსი, რომ წარმოებული იყოს. ყვავილობენ დაახლოებით გვიანმოყვავილი 10 ჯიშებთან ერთად, აქედან გამომდინარე გარკვეულწილად მთავარი საკითხი წაყინვებთან მიმართებაში შეგვიძლია რომ ინდიკატორად ავიღოთ ატმის წარმოება, სადაც ატმის წარმოება გვაქვს და შედარებით გვიან მოყვავილე ჯიშები გვაქვს, პრაქტიკულად ამ ჯიშებს სირთული ამ თვალსაზრისით დაარეკვნევათ. საინტერესოა, რომ კვლევის შედეგად დადგინდა და გამოიყო ჯიშების ჯგუფი, ჯიში სუპერნოვა, ფერანე, სოლეტა მიეკუთვნა გვიან მოყვავილე ჯიშებს. ძალიან გვიან მოყვავილეა სხვათაშორის ჯიში მარდია, რომელიც დასაწყისში ჩავთვალეთ, რომ ალბათ იყო ყველაზე საინტერესო ჯიში, რატომ? იმიტომ რომ პრაქტიკულად ვაშლის პარალელად ყვავილობდა. და ჯიში გუარა, რომლის ყვავილობა ჩვენ შევხედავთ, რომ დაახლოებით მონაცემების მიხედვით სადღაც 3-4 დღით ადრე ხდება, ვიდრე მაგალითად სუპერნოვას, ან კიდევ თუნდაც იგი ფერანეს ყვავილობა. რაც შეეხება მოსავლის აღებას, გუარა არ ჯიში ყველაზე, რომელიც ყველაზე ადრე შემოდის, ეს არის აგვისტოს მეორე ნახევარი, მე სექტემბრის დასაწყისში ჩვენ ვიღებთ ჯიშებს სუპერნოვას და სოლეტას, ფერანე არის ყველაზე გვიანი ამ ჯიშებიდან, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ადგილობრივი ჯიშიც, რომლებიც ჩვენ საკონტროლო თქმა გამოყენებული, საკმაოდ გვიან იყო მისი მოსავლის აღების პერიოდში. ჯიში მარდის სიმწიფის პერიოდი ეს არის დაახლოებით სექტემბრის პირველი ნახევრის ბოლო. სურათზე მოცემული გვაქვს თითოეული ჯიში, უნდა აღვნიშნოთ, რომ ჯიშები ყველა თითქმის არის მაგარნაჭუჭიანი, არც ერთი არ არის თხელნაჭუჭიანი, აქვს სხვადასხვა ფორმა, უფრო მრგვალი ფორმა აქვს ამ ჯიშებს. განსხვავება აქვს სუპერნოვას, შედარებით უფრო წაგრძელებულია, ვიდრე მაგალითად ჯიში გუარა. რაც შეეხება ნაყოფის ზომებსა და ხარისხს, ჩვენ გვაქვს აქ მოცემული დაახლოებითი, ჩვენ რაც გვქონდა გამოსავლიანობა, რეალურად ფერანეს აქვს ყველაზე უფრო მაღალი გამოსავლიანობა, ჩვენ ჩვენ შემთხვევაში ეს იყო დაახლოებით 38%. საშუალოდ ეს მერყეობს 36-32% ფარგლებში, ну, შეიძლება ვთქვათ, რომ მესამედია პრაქტიკულად ამ ჯიშების გამოსავლიანობა. აგრონომიულად მნიშვნელოვანი ნიშანთვისებები, უნდა აღვნიშნოთ, რომ სუპერნოვა ყველაზე ძლიერი ზრდით გამოირჩევა ჯიში ფერანე, სუპერნოვას აქვს საშუალო ძლიერი ზრდა, ყველაზე საშუალო სუსტი ზრდა, მეტნაკლებად ადაპტირებული, უფრო ჩახშირებული ნარგავობისათვის ეს არის ჯიში მარდია, რაც შეეხება ჯიში გუარა, მას აქვს საშუალო ზრდა. ადგილობრივი ფორმები, როგორც ასე უფრო ძლიერი ზრდის ძლიერი ტიპლენ გამორჩეულები, აქვს სურათებზე წარმოდგენილი თითოეული ჯიში. და ანუ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეს არის მოსავლიანობის თავისებურებები, აქვს ჩვენ მოცემული გვაქვს მოსავლიანობის დინამიკა წლების მიხედვით, დაწყებული 2014 წლიდან 2017 წლამდე. გეტყვით, რომ ასე თქვა, სრულ მსმოიარობაში ყველაზე უფრო მაღალი მოსავალი ჩვენ ჰქონდა ჯიში სუპერნოვაზე. ჰქონდა საკმაოდ კარგი შედეგი ასევე სოლეტას მიმართულებით, ფერანესაც მაღალი მოსავალი ჰქონდა. რაც შეეხება ჯიშებს მარდია, ყველაზე უფრო დაბალი მოსავლიანი ჯიში აღმოჩნდა ჩვენ საცდელ ცდაში. გადაანგარიშებით ეს საჰექტარო მოსავალზე გასათვალისწინებელია, ეს პრაქტიკულად მაინც შედარებით უფრო ახალგაზრდა ბაღი იყო, საშუალოდ გამოდის დაახლოებით 10-8 კილო ერთ ხეზე, რომლის რა თქმა უნდა პოტენცია არსებობს იმ თვალსაზრისით, თუ მოხდება აგრონომიული პრაქტიკის უფრო შესაბამისი გაუმჯობესება. რა დასკვნები ჰქონდა გაკეთებული კვლევის შედეგად? დადგინდა, რომ ჯიში სუპერნოვა შეიძლება იყოს განხილული როგორც ერთ-ერთი წამყვანი ჯიში დღეისათვის ამ კვლევების ფარგლებზე. საკმაოდ კარგი ჯიშებია ჯიში ფერანე, სოლეტა.
ჯიში გუარა შესაძლებელია გამოყენებული იყოს როგორც უფრო მაღალ სიხშირის ბაღებში, იმისათვის რომ კარგი შედეგები მიიღოთ. ჯიში მარდია მხოლოდ და მხოლოდ ისეთ რეგიონებში, სადაც წაყინვების ალბათობა მაღალია და ვინმეს აქვს სურვილი, რომ ნუშის წარმოება გარკვეულწილად კონდეს განსაზღვრული და ჩამოყალიბებული. Ну, რა კვლევები გვაქვს მიმდინარე დღეისათვის და რას ფიქრობთ? 2018 წელს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიერ შემოტანილი იქნა ახალი ჯიშები გამოსაცდელად. ეს არის 5 ახალი ჯიში, ну, მათ შორის 2 არ არის ახალი ჯიში, მაგრამ ეს არის პენტა ანტუანეტა, ბელონა, ლორან, ეფერა, დუელი. წელს პრაქტიკულად პირველი მოსავალი ჰქონდა, პირველი ნიშნები ჰქონდა და რა ვიცი, მეტნაკლებად ასე ვთქვათ, ამ მიმართულებითაც ვატარებთ კვლევას და შედეგები გვექნება. ერთი პრობლემა, რაც ხშირად არის ხოლმე და ფერმერებს აწუხებთ, არის ის, რომ ყველა სურს ახალ ჯიშზე ძალიან სწრაფი პასუხი. ანუ კარგია ეს ჯიში თუ ცუდია ეს ჯიში, ერთადერთი რაც ჩვენმა მრავალწლიანმა გამოცდილებამ გვაჩვენა, ასევე საკმაოდ ჯიშების შესწავლის ფართო სპექტრმა, ძალიან ხშირ შემთხვევაში ჯიშები, რომლებიც სადღაც ავლენენ საუკეთესო თვისებებს, შეიძლება არ გამოავლინონ იგივე თვისებები საქართველოს პირობებში. აქედან გამომდინარე, ლოკალური კვლევას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი ამ თვალსაზრისით. სამწუხაროდ შეუძლებელია პირველი წლის და მოსავლიდან რაღაცა დასკვნის გაკეთება, ესეც გასათვალისწინებელია და ამიტომ ჩვენ მუდამ ფრთხილები ვართ ხოლმე ამ მიმართულებაში და ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა საყვედურიც მივიღეთ, მაგრამ ჩვენ ვართ სამეცნიერო კვლევის მხარე, ვენდობით მხოლოდ იმ მონაცემებს, რომელიც სანდოა, სარწმუნოა და კიდევ ერთი, ვენდობით იმ მონაცემებს, რომელიც უშუალოდ ჩვენი კონტროლის ქვეშ არის. სამწუხაროდ თუ ხანდახან საბედნიეროდ ხლა ვერ გეტყვით, ფერმერებს ახასიათებთ, რომ აქვთ ან ძალიან გაზრდის ტენდენცია მოსავლების რეალურისა, ან პირიქით ძალიან შემცირების სხვადასხვა გარემოებიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე, ობიექტური კვლევა არის მხოლოდ და მხოლოდ ის საშუალება შესაბამისი მონაცემების მოგროვების საფუძველზე, როდესაც შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ჯიში მეტნაკლებად არის ადაპტური თუ არა ამა თუ იმ პირობებისათვის. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ხშირი კითხვაა ხოლმე ამასთან დაკავშირებით და შევეცდები წინ გაუსწრო ამ კითხვას. ანუ არის რამდენად არის რეპრეზენტატიული მაგალითად კახეთში ჩატარებული კვლევა სხვა რეგიონისათვის საქართველოსთვის, მაგალითად შიდა ქართლის ან ქვემო ქართლის მიმართულებაში, რამდენად შეიძლება იყოს ეს ფლუქტუაცია? პასუხი არის შემდეგნაირი. რა თქმა უნდა, თითოეულ რეგიონს თავისი თავისებურება გააჩნია, მაგრამ თუ მსგავსი კლიმატური პირობების და ნიადაგური პირობების შემთხვევაში გვაქვს მეტნაკლებად ხელშესახები შედეგი, დიდი ალბათობით გვაქვს იმის საშუალება, რომ სხვა რეგიონშიც ამ ჯიშს კონდეს წარმატება. თუმცა ერთი რამიც შემიძლია ვთქვა, რომ ჯერ იშვიათად გვინახია ჩვენ გამოცდილებაში შემთხვევა, როცა ჯიშს ცუდი შედეგი ჰქონდა და მერე უცბად რომელიღაც ადგილზე წავიდა და კარგი შედეგი ჰქონდა. აქედან გამომდინარე, ადგილობრივი მკვლევარების სამუშაო ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვცდილობთ, რომ გაუსროთ ფერმერებს წინ, რომ კონდეთ მათ შესაძლებლობა, რომ მიიღოთ მართლაც საიმედო და დამადასტურებელი ინფორმაცია. შეიძლება ყოველთვის ეს არ გამოგვდის, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. თავისთავად მიგვაჩნია, რომ ინტენსიური ტიპის ბაღების შესაძლებლობის კვლევაც ძალიან საინტერესო იქნება. ბევრი საკითხია ხოლმე სხვა ფორმირებასთან დაკავშირებით და ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფერმერების ძალიან დიდი მხარდაჭერით მოვახდინოთ გარკვეულწილად, ზოგ შემთხვევაში გამოცდა ექსპერიმენტი, თუ როგორ არის ეს ყველაფერი ადაპტირებული. და კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, რაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მტკივნეული და საინტერესო საკითხია ხოლმე ჩვენთან. ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ როდესაც ახალი კულტურის შემოტანა ხდება ან ახალი ტექნოლოგიის, ყოველთვის გვაქვს რამდენიმე სხვადასხვა ტიპის შემოთავაზება ამ ფორმატზე. აგრონომიული ხედვები სხვადასხვა ქვეყნებიდან, როგორც წესი ეს ხედვები საკმაოდ განსხვავდებიან ერთმანეთისგან და ასე ვთქვათ, დეზორიენტაციას იწვევს ფერმერებისას ეს საკითხი. აქედან გამომდინარე, ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ადგილზე რეალური ჩატარებული კვლევა ყველა ამ შემოთავაზებისა, რადგანაც უკვე იქნა საუბარი. მეთოდოლოგია, რომელიც ამერიკაში აპრობირებული, შეიძლება აქ არ იმუშაოს, რომ მეთოდიკა, რომელიც აპრობირებულია ესპანეთში, არ იმუშაოს, თუმცა მათი მოდიფიცირებით დამარწმუნდეთ, შესაძლებელია, რომ საკმაოდ კარგი თვალსაჩინო და ისეთი შედეგების მიღება შეძლოთ, რაც მისცემს საშუალებას, რომ ნუშის ინდუსტრია ფეხზე დადგას, რაც პრაქტიკულად მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბაღებია გაშენებული და იმედი მაქვს, რომ დაახლოებით
მინიმუმ 5 წლის გარკვეულებში ჩვენ ქვეყანა იწვევს თავის სიტყვას ნუშის წარმოების კუთხით და საკმაოდ მნიშვნელოვან სიტყვასაც. ეს ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, ცოტა დიდი პრეზენტაცია მქონდა, შევეცადე რომ მაქსიმალურად შემემცირებინა. შეკითხვები თუ იქნება, შევეცდები რომ პასუხი გავცე შეკითხვებს. დიდი მადლობა კონსტრუქციული პრეზენტაციისთვის. თუ კითხვები გვაქვს, შეგვიძლია ორი კითხვა ავიღოთ. ერთი. გამარჯობათ. კითხვა მაქვს ესეთი, ინტენსიური ბაღების და ტრადიციული ბაღების ერთმანეთთან შედარება. აი, ხეს რა პოტენციალი აქვს სიტყვაზე ინტენსიურ ბაღში და სტანდარტულ ბაღში და ეს ერთი, ანუ რამდენი კილო მოდის და ამ ბაღების ხანგრძლივობა, ანუ რამდენი წელი იცოცხლებს ინტენსიური და რამდენი, ანუ სტანდარტულად დაკული ბაღი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო კითხვა, ალბათ ესეთი კითხვებია, რომელიც ბევრს გაუჩნდა ამ დარბაზში, ამასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ამ კითხვებზე მე პასუხი არ მაქვს, ძალიან საინტერესო კარგი პრეზენტაცია იყო წარმოდგენილი და ალბათ ფიქრობ, რომ აგრიმილორას წარმოდგენილი უფრო ზუსტად გასცემს ამ კითხვებზე პასუხს და უფრო დეტალიზაციას გააკეთებ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ ამ პირველად ეტაპზე ამ მიმართულებით, გვაქვს სურვილი, რომ ჩავერთოთ მის გამოცდაში საქართველოს პირობებისათვის. მაგრამ ამ ეტაპზეაც ვთქვათ, რაღაც კონკრეტული საუბარი ამასთან დაკავშირებით ალბათ არ შეუძლებელი იქნება. კიდე ერთი კითხვა, იქით რიგში ბატონი. და დანარჩენი კითხვები ლანჩის დროს შეგიძლია დასვათ. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. მე გახლავართ გიორგი ბერუაშვილი. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად განიხილება ინტენსიური ნუშისა და კაკლის ბაღების პერსპექტივა საქართველოში. მაგრამ როგორც ვიცით და როგორც ევროპული გამოცდილება გვიჩვენებს, ამ ინტენსიური ბაღის მოვლა სჭირდება გარდა ტექნიკისა დამატებითი ქიმია, მაგალითად ჰორმონები, ზრდის რეგულატორები და ესეთი რაღაცები. თუ არის უკვე ხელმისაწვდომი ბაზარზე ეს პრეპარატები და თუ არის მისი გამოყენების შესაძლებლობა, თუ არის დარეგისტრირებული რომელიმე მათგანი. მადლობა. დიდი მადლობა კითხვისთვის. რაც შეეხება ისევ აღნიშნე ინტენსიურ ბაღებთან დაკავშირებული საკითხი, ალბათ შესაძლებელია რომ სხვა მიმართულებით იყოს. რა აგრონომიულ თავისებურებებს რაც შეეხება და აგროქიმიკატებს, აბსოლუტურად სწორად აღნიშნა გიორგიმ, რომ რეალურად თანამედროვე აგრონომია მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული სხვადასხვა ტიპის ზრდის რეგულატორებისა და სხვადასხვა ტიპის ჰორმონების გამოყენებასთან დაკავშირებით. როგორც ვიცი, ეს საკონცეთ საკითხია, აქვს სირთულეები მაგალითად ვაშლის ბაღებში ამ მართულებით, რომ შესაძლებლობა შედარებით უფრო ნაკლებია, მაგრამ როგორც მაქვს ინფორმაცია, რამდენიმე კომპანია, რომლებიც დაკავებული არიან აგროქიმიკატების და სხვადასხვა ქიმიური და საშუალებების შემოტავით, მუშაობს ამ მართულებით და იმედი მაქვს, რომ აი უკვე 20-20-ის გაზაფხულზე გვექნება საშუალება, რომ რამდენიმე პრეპარატი, როგორც დარეგისტრირებულია და ხელმისაწვდომი იყოს. თუმცა დღეისათვის აბსოლუტურად მართალი ვბრძანდებით, ეს პრეპარატები არ არის ხელმისაწვდომი ჩვენთვის. დიდი მადლობა. მადლობა.